საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ დღეს არის პარასკევი, 17 საათი 15 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში და ჩვენ ვიწყებთ ჩვენს გადაცემას, ჩვენ ტრადიციულ გადაცემას, რომელიც ყველა მიცით, ყველას უყვარს და ყოველ პარასკევს ელოდებით ჩემ სტუმრებს. მსურს წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები, რაც თავარია ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, მაესტრო გვესტუმრა და ასევე გვესტუმრა საბა საფარელი. მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმები. როგორ ხართ? აბა მითხარით, როგორ განწყობაზე იმყოფები? ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა. ძალიან პოზიტიური და კარგი განწყობა. ფასეულობებს გვიწყავს ხო, რა კარგად ვიყავთ. ძალიან პოზიტიური და კარგი განწყობაა ყოველთვის, როცა ამ სტუდიაში მოვდივარ და როცა შენი სტუმრები ვარ. მეც ასე. ძალიან დიდი მადლობა არ დაიდარდოს იმისთვის, რომ ყოველთვის ჩვენს გვერდითიან. თან ვიცი, რომ ძალიან საინტერესო სიახლეები გაქვთ. მიესალმები საბასაც, როგორ ხარ? მოგესალმები თაკო, მიყვარ ხარ ძალიან ყველა შენი სიმღერით და შენი ნიჭიერებით და შენი ხმით. მადლობა, მადლობა. მიესალმები არ დაიდარდოს მსმენელს. მიხარია ძალიან რომ ვიმყოფები თქვენთან და მინდა მოგილოცოთ სიყვარულის დღესასწაული, რასაც ყველა არ ანიჭებს დიდ მნიშვნელობას და ზოგი არ აღნიშნავს, მაგრამ რატომაც არა, რაც მეტი დღე გვექნება, უკეთესია. ხა, მიზეზია ქეიფის დროტარების და სიყვარულის. მე ვფიქრობ, რომ ყოველ დღე მაინც ალბათ სიყვარულის დღე არის, როცა ადამიანს გიყვარს. დღეს მარზე იმდა აურზაური დღე მქონდა დილიდან, რომ აი საერთოდ არ გამხსენებია. დღეს არის სიყვარულის დღე. თუმცა მე მინდა სიყვარულის თავზე დღეები გისურვო. და ვიცი, რომ ძალიან საინტერესო სიახლეებით გვესტუმრეთ დღეს და მაინტერესებს აი რა ხდება ისეთი, რაც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ. ვისაუბროთ არა ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, ცოცხალი შესრულებაც გვექნება, მაგრამ აი ზოგადად რა ხდება ქუჩაში, რა ხდება, მოდით აქედან დავიწყოთ. ქუჩაში საბა იტყვის. ესე იგი, თაკო, მოხდა ისე, რომ პანდემიამ დაშალა მოხეტიალე მუსიკოსები და თუ ძალიან არ გიყვარს ქუჩის მუსიკა და ქუჩის მუსიკოსობა, ვერ დარჩები ამ გზის ერთგული, იმდენად ბევრი სირთულეა და მე ვერ ამაღებინა ხელი და დღემდე ვუკრავ ქუთაისის ქუჩებში. ისევ ქუთაისის ქუჩებში? ჯერჯერობით ისევ ქუთაისის ქუჩებში. თან მოგწონს კიდეც ხო ეს ყველაფერი? ანუ მარტო ფინანსურ შემოსავალზე, ანუ აქ არ არის ხო საუბარი? ეს ის არის, რაც ალბათ რაღაცა გაძლევთ უფრო მეტ სტიმულს, ის თუნდაც საშუალო ლება იმისა, რომ შენი ნიჭიერება გამოამჟღავნო ხო იქ, როცა ხალხი იკრიბება, ალბათ იქ სხვა ემოციები, აი როგორი ემოციებია. მაგასთან დაკავშირებით შემიძლია შემდეგ გითხრა, რომ ნატო მეტონიძემ უთხრა ერთ ქუჩის მუსიკოს, რომელსაც გავყევი დიდ სცენაში აკომპანირების გასაწევად, სადმე მღერითო და მან ცოტა მოგრძალებით უპასუხა, რომ ქუჩის მუსიკოსი ვარ და თქვენ ყოფილი ხართ ყველაზე დიდ სცენაზე. გეთახმები. ქუჩა ყველაზე ნამდვილია. ქუჩა ყველაზე ნამდვილია და ზოგადად აი როცა რესტორნის თემა პირადად მე დავწყი, იყო მოსაზრებები და დღემდე არის, რომ აი რატომღაც ზოგს ასე ვთქვათ უტყდება, ერიდება ის, რომ რესტორნის თემა. მე ვფიქრობ, რომ სცენა ერთია, ხო მასია. სადაც მოგისმენენ ყველა სცენა. სადაც მოგისმენენ და კულტურა ექნება მოსმენის, იმიტომ რომ არის ხოლმე, რომ ეს მომენტი არ აქვს ძალიან ბევრ ადამიანს, ხო მასია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თქვენსად ხართ, ანუ მე მახსოვს, მე მინდა გავიხსენო აქვე ახლა გადაცემის ფარგლებში, რომ მე ვიყავი მომსწრე აი ქუჩაში. სხვა თვით პირველად მოხდა, ჩემ კიდეს მომეწონა, იქ ძალიან გემბიელად მოვკალათი. და ჩვენ ანუ ქუჩის ფერები, აი აი სახელიც ქუჩიდან მოდის. ჩვენ ყოველთვის ვცდილობდით და ყოველთვის მომავალშიც ვეცდებით, რომ ადამიანებს უფრო მეტად გავულამაზოთ და გავუფერადოთ დღეები. და ამას ვაკეთებთ ყველა სივრციდან, მარტო ქუჩიდან არ ვაკეთებდით სხვათა შორის ჩვენ არასოდეს. ჩვენ ყოველთვის ვიყავით შეძლების და გვარად და დაინტერესების და მიხედვით ყველგან, სადაც ჭირდებოდათ ჩვენი მუსიკა. ანუ იგივე რესტორანი ვახსენე და რესტორანშიც. იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროფესიონალი მომღერალი არის, ფიქრობ რესტორანში, რომელიც ჯობია კიდე ძალიან ბევრ სცენაზე დიდ სცენას გულისხმობ გამოსვლა ადამიანი. მე და მაესტრო კონკრეტულად ძალიან აქტიურად გამოვდიოდით და გამოვდივართ ბარშიც, კლუბში. ეხა მაინდა ქუთაისში ხართ უფრო თუ აქეთ ხართ? არა, მე თბილისშიც ხარ. ჩვენ სულეს აგვარც მაინც. ასე გეძლიათ. თქვენ ისევი ხართ თავისუფლების მეტროსთან, სადაც შევხვდით? არა, ქუჩაში აღარ ვღერი. აა, თქვენ აღარ. ქუჩაში აღარ ვღერი. ანუ არ გაქვს ეს მონატრების თემა? რა თქმა უნდა, საბას თხოვერო, ქუთაისიდან ჩამოსულიყო. ჩა აქ აპარატურით. კონკრეტული პროექტისთვის მოდიოდა, ბუნებრივია, მაგრამ მინდოდა რომ ჩამოსულიყო და ჩვენ ქუჩაში გვემღერა და გამეხსენებია ის პერიოდი, რა პერიოდიც მე დღეს ასე ვთქვათ, აქამდე მომიყვანა და ესეთი ადამიანი გამხადა რა მაყურებლების წინაშე.
ეს ყველაფერი კუჩის დამსახურებაა ბუნებრივი. აი არა, რაღაცა მონატრება ის მომენტი არ არის რომ დაბრუნდა ისევა ესე კატეგორიულად რომ ატე კონკრეტულად ვერ დაბრუნდები თაკო, ვერ დაბრუნდები. არ შემი არ არის ატო მიზეზი რა არის? იმის რომ როგორი საინტერესო პროექტები წამოვიდა რომელსაც დრო ჭირდება და იგივე არ შეგეძლია იქიყო ხო? კი, ეგრეც არის, დროც არ მაქვს იმისთვის რომ გავიდე და იმიტომ რომ დღედაღამე ყოველთვის ხან სტუდიაში ვარ, ხან სადوار, ხან სადوار უფრო სხვა ეტაპზე ვარ. სამი გადასული ვიდრე ეტაპებზე ვისაუბრებ საოცრად. ვიდრე ვიყავი თავის ძროზე. იმ დროს როცა მე ქუჩაში ვღეროდი, მთელი ცხოვრება არაფერი სხვა საქმე არ მქონდა გარდა ქუჩის მუსიკისა. ეხა კიდე სხვა რაღაცები დაემატა ჩემს ცხოვრებაში. ეხა ხო, შენთვის შექმნილი გაკეთო. რაც თავარია. რაც თავარია. დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეგრევე იბლოკები თუ შენი რაღაცა ზარტო და ალბათ სწორიც არის, იმიტომ რომ დაფასდეს ყველა ის ადამიანი, ვისაც საკუთარი გააჩნია და ზოგადად ფიქრობ, რომ ძალიან ბევრ მუსიკოს, ასე ვთქვა, აქვს პრეტენზია იმისა, რომ არის მუსიკოსი, რომელსაც არ გააჩნია საკუთარი სიმღერა და ფიქრობ ეს ცოტა პრობლემაა, იმიტომ რომ ერთი სიმღერა მაინც უნდა იყოს მუსიკოსის რეპერტუარში, რომელიც მისთვის არის დაწერილი, რომელიც მისია და არა მარტო ქავერებით იყოს ეს ყველაფერი წარმოდგენილი. სხვათაშორის საქართველოსიც ძალიან ბევრი პოპულარული ბენდი სულ ქავერებს აკეთებს. და მე არ ვარ მაგის მომხრე. თუმცა საკუთარი თავი რომ დაიმკვიდრო, ალბათ შენი მაინც საჭიროა. როგორიც არ უნდა იყოს. რეზო იყოდა ხოლმე ჩვენი რეზიკო. სხვისი სიმღერა ადვილი. კი. და ალბათ საინტერესოც დიდად არ არის, როცა მას უკვე თავისი ორიგინალი შესრულება აქვს, ხო? კი. ეს შეიძლება და მე გამეკეთებინა წლების წინ, როდესაც მე ასე ვთქვათ, არ გამაჩნდა ვიცხებს და პირველ ნაფეხურებს გამდი ამ ყველაფერში. მაგრამ ეხლა უკვე, როდესაც გავიზარდე, ასე მუსიკალურადაც გავიზარდე და ყველანაირ მხრივ გავიზარდე და ვფიქრობ, რომ უკვე მე ვარ იმ ეტაპზე, რომ ჩემი საავტორო სიმღერები გავაკეთო და ყველა მომღერალს ვურჩიო, რომ თავისი საავტორო სიმღერა ქონდეს და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა მიანიჭოს. აბა რა. აი ახლა მითხარით აი იმ საინტერესო პროექტზე, რომელზეც მუშაობთ და იმ სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. ბატონო, უთხარი. მე მინდა ვთქვა, რომ უპრეცედენტო რამ მოხდა, როდესაც ქუჩის მუსიკოსებს გვერდით უძგება სელებრიტი და ყველანაირად წარმატებული ადამიანი, როგორც არის რეზობლიაძე და მისი მთელი ბენდი რეზო და ბავშვები. მინდა რომ სიყვარული აუხსნა თქვენი ეთერიდან თითეულს და უთხრა. აი როგორ მოხდა თქვენი მეგობრობა? უძმესი ხალხი არის ამ. აი თქვენც აღმოჩენა და ჩვენი ზვაკაცობა მუსიკას უკავშირდება ბუნებრივია და მე გეტყვი თაკო, მათ დაინახეს ჩვენი უსაზღვრო სიყვარული მათ მიმართ. აქედან გამომდინარე შემდეგ მე სხვათაშორის ათენის კონცერტებზე, ათენში ცო კონცერტები მქონდა და საქართველოსშიც ბევრ ლოკაციაზე, ასე ვთქვათ, მიმღერია რეზო. არა, მიმღერი არა, სისტემატურად ასრულებდი მათი რეპერტუარიდან სამ სიმღერას. ხო, სამ სიმღერას ვასრულებდი სისტემატურად და ჩემი ვიდეოები თავის გვერდზეც დაუდია. რაც თავარი ასრულებდი კარგად, ხასიათში. და ძალიან დიდი პატივისცემა მინდა მეც მათ მიმართ გამოხატო და თითოეულ წევრს უთხრა, რომ ძალიან მაგრები და ძალიან ჩიგარი ბიჭები არიან. ანუ ის რომ არსებობს ქუჩის ფერები, ეს არის მთლიანად რეზოს დამსახურება. ესე იგი იქნება ქუჩის მუსიკის პარალელურად ჩემთვის. აა, გასაგებია. და მეგობრები ქუჩიდან, ეს უკვე სიმღერის სახელწოდებაა, ხო? რომელსაც მოვიც, მე ვიცი რომ ვიდეო როგორც გადაიღეთ ამ სიმღერაზე. ძალიან პოზიტიური, სადაც შენც მოგიწვიეთ და ვერ შეძელი მოსვლა. ვერ შეძელი რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, თუმცა მეორე პროექტი აუცილებლად მიგულეთ თქვენს გვერდით, აი ჩემთ რო უკვე დავიპატიჟე, მაგრამ არა უშოს, ხო? ხო და ხოლმე გაგვიხარდება. მეც ასევე მინდა ძალიან ბევრი წარმატება უსრო ამ პროექტს, რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს ეთერში, მაგრამ როგორ დაიბადა ეს სიმღერა, რომ გვიამბოთ და ავტორები, ანუ ტექსტი, ალბათ ყველაფერი რეზო და ბავშვებს ეკუთვნის. კი, რეზო ეკუთვნის ტექსტიც და მუსიკაც. ყველაფერი იქ გაკეთდა და იქ ჩაიწერა. და პირადად თქვენთვის შეიქმნა ეს სიმღერა. სპეციალურად ჩვენთვის დაიწერა და დაწერა კიდე ამას გარდა ორი სიმღერა და უბრალოდ ტექსტები არის დასასრულებელი ამ ორ სიმღერაზე. ხო და ეს მაინტერესებს, თქვენი თანამშრომლობა გრძელდება და სადამდე, ანუ ალბომზეა საუბარი თუ აი ეს შეიძლება ალბომამდეც მივიდეთ. რეზო სამი სიმღერა. რეზო შეგვიერდა სამ სიმღერას დასაწყისში და სამივე დაწერა და მე რა იქნება უკვე რეზოს კეთილნებაზე და ალბათ მე უკვე თქვენს გაი
заинтересებს რეზოსაც იგივე ეს ხალხის დამოკიდებულება, პოპულარულობა, მათი გაჰიტებას, რო ვთქვათ და შემდეგ ალბათ უკვე გააგრძელებთ კიდე თანამშრომლობას და ნუ პირველ რიგში მეგობრობას, როგორც მივხვდით. მე მგონია, რომ სამი სიმღერით არ დასრულდება. ხო, ძალიან კარგი. ჩემი სურვილიც ეგ არის და იმედი მოქცევი. ეხა კლიპს რაც შეეხება, ეგაც გვიამბობს. კი, აი კლიპში მონაწილე თითოეულ პერსონას მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ჩვენს მეგობრებს, მამა პეტრე კოლხი იყო, ჯანო იზორია, პეკანა პეტვარიძე, შოთა რეზო, მოკლედ ძალიან ბევრი შოთა დუნდუა მუსიკოსი მომღერალი. ძალიან ბევრი. მე ნახე უკვე კლიპი. კი და გახდათ ასევე ჩემი ძურფასი მეგობარი, აფხაზეთის ომში ღვაწმოსილი მებრძოლი ნუნო ჯეირანაშვილი. თითოეულ მათგანს თქვენი ეთერით მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და ასე ვთქვათ, მე მგონი ძალიან პოზიტიური და ლამაზი კლიპი გამოვიდა, ძალიან ბედნიერი კლიპი გამოვიდა და თბილი კლიპი გამოვიდა, სადაც უბრალოდ ჩემი აზრით ცუდს ვერ იყო. მე ესე ვფიქრობ და ესე მინდა რომ იყოს. როგორი შეფასება მოყვა, როცა YouTube არხზე აიტვირთა? სხვა შორის ორ დღეში 5000 ნახვამდე ავედით ჯერჯერობით. და ნახოთ როგორ გაგრძელდება, მაგრამ ყაყოფილები ვართ ამჟამად. შეფასება არის ერთი ყველასი, რომ ეს არის მეგობრული და თბილი ნამუშევარი. ხო, სანამ YouTube-ზე კლიპს ავტვირთავდით, ტელეპრემიერებიც გავაკეთეთ ამ სიმღერის და იქაც მოყვა საკმაოდ კარგი გამოხმაურება და ტელეპრემიერა გქონდა როგორც რუსთავიორზე, ისე პოსტივიზე. ძალიან კარგი. ძალიან მიხარია, რომ ამჯერად თქვენთანაც გაჟღერდება. რა თქმა უნდა, რადიო სივრცეში კი ბატონო და ისე საბა ჩვენი ყოველი სიმღერა ყოველთვის არ დაიდო კი, სხვა რადიოებში არსად. თან ჩემთამოდი ხა. კი, სულ ჩვენ გამოვრბივართ თქვენ. კარგად გაგდაცდი. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ეთერში. გიორგის დიდი მადლობა. ვიკითხოთ გიორგი ლაშას მადლობა. მადლობა ლაშა მონაწილეა ყველა ჩემი გადაცემის და მადლობა თქვენ ჩვენთან მომბზანებისთვის. მე მინდა წარმატებები გისურვო და იმ ორ სიმღერაზეც აპირებთ ვიდეო რგოლის გადაღებას, ჩაფიქრებული არის ხო? ანუ ფაქტობრივად იმ ორზე არა, ყველა სიმღერაზე გადავიღებთ კლიპს, რასაც დაგვიწერს რეზო, იმიტომ რომ ეს არის სიმღერის მიხედვა, მე ეს ამბობ. უნდა მიხედო და მოუვალო. თან ისეთი თან თანამედროვე სტილის შეერთობის სიმღერებს ვაპირებთ რა. და ვფიქრობ, რომ ძალიან გავალამაზებთ თლიანად ამკვეთ ჩვენს კუჩის ფერებს, და ჩვენს ხორების ფერებს. რა თქმა უნდა, ჩვენ საერთოდ უმეტესად ჩვენს კლიპებს ვანდობთ ძალიან იჭერ ახალგაზრდას საკუთავაძეს, რომელიც ყოველთვის გვტოვებს კმაყოფილს. სამბას კლიპიც მისი გადაღებულია, რუსამორჩილაძის სამბა, რომელიც მე მაესტრომ და რეპერმა ბუმშევა სრულეთ და დიდი მოწონებით სარგებლობს და რა თქმა უნდა საკუსთან თანამშრომლობა აუცილებლად გაგრძელდება. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. მოკლედ ყველა ის ადამიანი მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით, ვინც იმუშავა ამ სიმღერაზე და ამ კლიპზე, ამ ძალიან ლამაზ და ფერად ვიდეო რგოლზე, ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა, ვინც თქვენს გვერდით არის და თქვენს გულშემატკივრს მადლობა. ესაც სურდა და ვერ მოვიდა, იმათაც დიდი მადლობა. მადლობა თაკო. მადლობა თქვენ და ბევრი-ბევრი წარმატებები და ლამაზი ფერები ცხოვრებაში და თქვენს კარიერაში, თქვენს რეპერტუარში და ბევრი ბევრი წინსვლა, რომელიც მე პირადად ძალიან გამიხარდება და თქვენ ესიცით და ზოგადად თქვენს გულშემატკივრებს ძალიან გაახარებ თქვენი აქტივობით და აი ამ ლამაზი ფერებით, ქუჩის ფერები, მეგობრები ქუჩიდან. სიმღერა გაჟღერდება უკვე ჩვენს ეთერში და მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის და ბევრი წარმატება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენგანაც თქვენ.